დანიშნულოვანი ტურნირი იყო ძალიან ბევრშეზე ლობა მოგცა მაგრამ ფიქრო მაგაზე მნიშვნელოვანი იყო ჩვენი ნაკრები და ფეხბურთის განვითარება რაც ფიქრო ჩვენ გამოვიდეთ ამ წლებში ძალიან დინამიჯი გადავდგით წინ და რა თქმა უნდა ყველაფერმა ყველაფერმა ერთად გამოიღო ბაზარზე ბოლო შედეგი რა სადაც მივედი და სადაც გვინდოდა რომ ისულიყავით სადაც ჩვენი მიზანი იყო ყველა თავის ფუნქციაში საუკეთესო საკეთებდა და რა თქმა უნდა გუნდური წარმატებით ყველა ფეხბურთელების საბჭო სტაფი ფეხბურთის ფედერაცია რა თქმა უნდა გულშემატკივარი ჟურნალისტების ყველა ჩვენი ძრული შევიტანეთ ამ წარმატებაში ფიქრობ რომ ნაბიჯ-ნაბიჯ წავედით ჩვენ წინ და სადაც მივედით ახლა რა თქმა უნდა ბევრად მეტი მოგვეთხოვება ახლა იმიტომ რომ ნახე თუ რა სიხარულია თუ რისი გაკეთება შეგვიძლია და დარწმუნებული ვარ რომ ბევრად მეტი გაკეთება შეუძლია ჩვენ ნაკრებს მაგრამ რა თქმა უნდა ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი არის მომზადება ევროპის ჩემპიონატისთვის და უკვე შემდეგ ეტაპზე საუბარი შეგვიძლია რა მე ვისაუბროთ ჩემთვისაც პირადად ყველაზე მძიმე დღე იყო სპორტულ კარიერაში რა მარცხი მაკედონეს და ვფიქრობ ყველამ ძალიან დიდი გაკვეთილი მივიღე ძალიან დიდი გამოცდილება შევიძინეთ ყველა ჩვენთანგანმა იმიტომ რომ ფაქტიურად მაკედონიის წინ თამაშის დაწყებამდე უკვე ვიყავი ფსიქოლოგიურად მენტალურად გადამწვარები იმიტომ რომ აი სულ ყველა ფეხბურთელი იმდენად ვიყავით ემოციებში რომ და დავკარგეთ ის სიმშვიდე რაც აუცილებელი იყო თამაშისთვის და ვფიქრობ რომ მაგ დამარცხებიდან ძალიან ბევრი ვისწავლეთ ჩვენ ყველა ჩვენთანგანო ფეხბურთელებავა ჩვენს და ვფიქრობ უკვე საგზნობლად იგზობოდა თუნდაც ლუქსემბურგის წინ ფეხბურთელების კომენტარები რომ ყველა იყო ძალიან შვიდათ იგზნობოდა ის დიდი ემოცია, ის დიდი მონდომება, რა თქმა უნდა, როგორც მივედით და ამ თამაშებამდე, მაგრამ ესევე იგზნობოდა ძალიან დიდი სიმშვიდე, რაც იმის საფუძველია და თამაშებამდე ძალიან ბევრჯერ აღნიშნე, რომ ნაკრები ბევრად ძლიერი იყო ახლა მენტალურადაც, ფსიქოლოგიურადაც და გუნდურადაც. იმიტომ რომ ის გზა სულ ყველამ ერთად გამოვიარეთ. სიმართლე გითხრა, ეს გზნობა ისე რა, ახლა საუბარი ძალიან იოლია და თქვა თქო ბევრი ეპიზოდი იყო თამაშის დროსაც თქვა თქო როდესაც ბუდუ მცირს თავით ბურთი მოიგო და თუნდაც ის ბუდუ შემთხვევით არ აღმინიშნავს რომ თამაშების წინ თქვი რომ როცა ვესაუბრე ბუდუს ბუდუ მითხრა რომ ხუთი თვია შოკოლადია რომ უჭამია ამ თამაშებით ის ემზადებოდა და თან სულ ყველაზე მნიშვნელოვანია რომ ყველაზე ძალიან უყვარს თქვა შოკოლადი ხო ეს დეტალები შეიძლება ძალიან პატარა და უმნიშვნელო, მაგრამ თლიანობაში ეს დამოკიდებულება ქმნის და მოაქვს ბოლოს შედეგი, რომ ყველა ჩვენთანგან რო ეგრე იქცევა და ეგრე ყველაფერს აკეთებს ამ თამაშისთვის, რა თქმა უნდა ბოლოს იმსახურება და მოდის ეს წარმატება, მაგრამ ბევრი ეპიზოდი იყო რა, მაგრამ ჩემთვის იმდენად ბოლო წამამდე და ჩართული ვიყავი და დაძაბული ვიყავი და ნერვიულობდი რომ ბოლო 11-იანი როდესაც ნიკა გოგოსკინმა გაიტანა მაშინ ვიხვდი უკვე რომ ფურტი ბადეში და დავინახეს აი თელი წარმოუდგენელი ეს წლების სიმძიმე ჩამოვარდა მხრებიდან მართლა მხოლოდ ამ მომენტისთვის ღირდა და ცხოვრება რა და იმიტომ რომ აი წარმოუდგენელი ემოცია იყო, აი ვერც დავიჯერებდი თუ ეს ემოცია არსებობდა ადამიანში, რა, იმიტომ რომ აი ეხლაც მახსენდება იმ თელი ემოციი უძნობ და მთელი სხეული უძნობ ამ ყველაფერს. ეს ვერ გეტყვი და იმდენად სიხარული იყო და იმდენად ყველა ზეიმობდა და ყველას ეხუტებოდა ყველას იმუშავა ულოცავდა რომ წარმოუდგენელია რამის გამორჩევა და გამოყოფა რა და ყველაზე მაგარი იყო მეორე დილა რომ გაიგვიძებ და რომ ადგები და რო ხტები რომ ჩვენ ეს გავაკეთეთ. თავიდან უნდა აღვნიშნო რომ მართლა საოცარი შეგრძნება იყო პრეს კონფერენცია, იმიტომ რომ პირველად იყო რომ ზიხარ პრეს კონფერენციაზე თავარსელთან ერთად და
ლაპარაკობ ევროპის ჩემპიონატზე, სადაც ჩვენ ხარ მონაწილეა და რა შეიძლება ბაბა ჯგუფს და ჩემპიონატს რა თქმა უნდა ჩვენი მიზანი არის და ერთხელ თვით რა დააღნიშნეთ რომ ტურისტებად არ მივიდოდით, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ჯერ ჩვენი ფეხბურთელების, ჩვენი ნაკრების რომ გვაქვს შანსი რომ ვიბრძოლოთ წარმატებისთვის. რა თქმა უნდა ასევე ძალიან მნიშვნელოვანია პირველი თამაში თურქებთან მოგეხსენება. თურქეთი ძალიან ძლიერი ნაკრები არის, ძალიან მაგარი ფეხბურთელებით, მაგრამ მთლიანობაში ვართვლი რომ როგორც გუნდი საბერძნეთზე უფრო ძლიერი ნაკრები არის, იმიტომ რომ საბერძნეთი ძალიან მაგარი ნაკრები იყო, ძალიან მაგარი გუნდი იყო და არაერთხელ დაგვიმტკიცები რომ შეგვიძლია ძლიერ ნაკრებებთან წარმატებით თამაში. დანარჩენი არის მომზადება, დანარჩენი არის რომ ფეხბურთელები ყველა ჩვენთანგანი წარმოუდგენლად ელოდება შეკრების დაწყებას და დანარჩენი მაგრითაო არის ფეხბურთი ძალიან მაგარი რომ ლაპარაკს. ასე ნაკლები მნიშვნელობა თავარია რას გააკეთებ მოედანზე და ასევე დარწმუნებული ვარ და ძალიან მიხარ რომ ძალიან ბევრი ქართული გულშემატკივარი იქნება და ეს გუნდისთვის ძალიან ბევრს ნიშნავს, რაც უფრო მეტი ქართველი იქნება ბა სტადიონზე, რაც უფრო მეტი მხარდაჭერა იქნება, რა თქმა უნდა ფეხბურთელებსაც გაუადვილებს თამაშს. თავარსაც დაგეგმილია მთელი პროცესი. მოგესწრებათ მიზეზებზე ვისაუბრე, რატო გადავწყვიტე რომ წასულიყავი ავსტრიაში გაგვევრო შეკრება. ამიტომ ვფიქრობ რომ ძალიან საუკეთესო საუბრის გარემო იქნება, ჩვენთვის ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი რა და ეს ამერიკაში არაერთხელ რომ ნაკრებს კონდეს საუკეთესო პირობები მოსამზადებლად. დანარჩენი რა თქმა უნდა სამწველო სტაფს გამზადებული შემუშავებული აქვს. ეგმა ყოველდღიურად რაზე უნდა იმუშაოს, მოგეხსენებათ რომ ორი ნისიდან ფაქტიურად სრული შემადგენლობით შევიგრძნობთ, იმიტომ რომ ფეხბურთის ყველა პლეი-ოფები დასვენება უწევთ რამდენიმე დღე, რაც ასევე აუცილებელია რომ სულ ზატოხნაში მოვიდნენ შეკრებაზე და დანარჩენი მე მთავარი მსვლელი სტაფთან ერთად გეგმის მიხედვით მიყვებიან ფეხბურთელების ფეხბურთელების მომზადებას, რომ 18-ში პირველ თამაშზე უკვე მთელი გუნდი იყოს მაქსიმალურად მზად თამაშისთვის. პირველი მიზანი არის თურქეთთან წარმატებული თამაში და გულშემატკივარს რა თქმა უნდა ისევ იგივეს შეგვილია თქვა და სულ ყოველთვის სათვართ ამის შესაძლებლად რომ ყველა ფეხბურთელი და ყველა ადამიანი ვინ ჩართული არის ამ პროცესში ყველაფერს გააკეთებს რომ ჩვენი ქვეყანა ისევ გაახაროს როგორც 26 მარტს.